მე მინდა ასევე ერთი ადამიანის შესახებ რო ვილაპარაკოთ და გავაცნოთ საზოგადოებას უფრო ფართო მასებს. დემნა დევდარიანი, რომელმაც ახლოს არის ააკაშვილი. ხო, რომელმაც დღეს ირაკლი კობახიძეს მიმართა, რომ ერთადერთი ირაკლი კობახიძე ამორჩია, თელმა საქართველოს გალანწყა და მოღალატე მიწოდაო და ეგ რა არისო, მე კიდე ვაპირებ უფრო მწვავე კითხვების დასმას. უფრო მწვავე გალაც ვაპირებ. ეს არის გვარამიას აძელნიკი, თავარი არქის ვიტო. აძელნიკი ეხა ნამეტანი გაუტანა. რომელმაც დაკითხვა მოუწყო სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელს ვაშინგტონში და ამ დაკითხვის მიზანი ერთადერთი მიზანი იყო რომ ოღონ სახელმწიფო დეპარტამენტს ამ მაღალი ტრიბუნიდან ანუ სახელმწიფოს მოდი ესე თქვა საქართველოზე ელაპარაკა აუ თავრობას თავრობის სპიკერია ის დაეგმო ელაპარაკა არა დაეგმო ქართული როგორც ხელისუფლება ქართული ხელისუფლება როგორც რუსეთუმე ხელისუფლება ხო და მე მგონია რომ რაც დემნამ გააკეთა ეს ზოგადად რაღაცა ინტერესები არსებობს რომელიც ზეპარტიულია რა ამ ქვეყნის ინტერესებს ერთაშორის დაპირისპირებას რო უწყობს ხელს ხო ამას ღალატის გარდა სხვა არაფერი არ ქვია და მე კიდევ ამბობ რა დავწერე კიდეც რომ აი ქართველებს მეზარბაზნები არ ყავთ იმის თანამედროვე პოლიტიკური თარგმანი არა და არ არის ეს ის რომ შენ თავრობაზე გაბრაზებული ხარ შენ ანუ რაღაცაზე უნდა შევთანხმდეთ რომ ოპოზიცია ნიშნავს სხვა რაღაცას ოპოზიციას და პოზიციას ოპოზიცია და პოზიცია თანხმდება რომ სახელმწიფო არის მთავარი და უბრალოდ სხვადასხვა წარმოდგენა აქვს ამ სახელმწიფოს მოწყობაზე და თუ შენ ამ სახელმწიფოს არ აღიარებ და ამის ცუდი გინდა აღარ ხარ ოპოზიცია მაშინ ხარ რაღაცა დესტრუქციული წარმონაქმნი ჩემისთვის დავამატებ რომ ეს შედეგიც კი სხვანაირად კეთდება თუ ამ დეგენერაც არის მის ეს კეთდება სხვანაირად ანუ შენ რაღაც წყაროებით შეიძლება 100%-ით არა მაგრამ მაინც დიდი ალბათობით იცი პასუხი განწყობებით იქ თუ ტრიალებ იმ გარემოში ალბათ ნაცნობებიც უნდა გყავდეს და რომლებიც ინფორმირებას შეძლებენ შენსას ანუ იცი განწყობა სპეციალურად ასეთ კითხვას აძლევ და შესაბამის შენთვის თუნდაც ვიტრო პარტიულად მისაღებ პასუხს იღებ ძალიან კორექტული და ძალიან ჩვენთვის კარგი პასუხი გასცა სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელმა და აქაც კოზი ნაცარში ჩაუვარდა. მაგრამ მე კიდევ ერთ რამეს გაუსვავდი ხას. ეს მცდელობა დემნასის საკუთარი ქვეყნის დაზარალებისა გააკრიტიკეს თავისივე არხზე, დემნასავე არხზე, ბუღაძემ და ტორესამოსი. ბუღაძე და ტორესამოსი როგორ გვიყვარს ახლა ჩვენ და როგორ პატივს სცემთ მათაც ეს საკითხი ამაზე ძალიან მოკლედ შეგვიძლია ვთქვა. არა, ხო მოყვნენ რეპრესიებში. არა, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, ისეთი სიძაძაგლე ჩაიდინა ამ ტიპმა, რომ თვითონ ეს ბუღაძეს და ტორესაც ანუ კი გავიმეორე, თავარ არხზე. ისინიც კი იძულებულნი გახდნენ დაეგმოთ. კი და მერე მაგ ციოკი გამოიწვია გვარამია. დაგმო ნიკა გვარამია. ანუ ის რომ ვინმე დემნა დევდარიანი არის დეკლარირებულა და გაცხადებულა საკუთარი სურვილით დეკლარირებულა ქვეყნის მოღალატე. ეს ერთი საკითხია, მაგრამ უფრო პრობლემატური არის, რომ ეს ჩვენ არ უნდა ჩავთვალოთ, რომ ეს არის ინდივიდუალური მოღალატე, ვინმე დემნა დევდარიანი, რომელმაც ერთმა კაცმა როგორც მეზარბაზნეები აღარ ყავთ ეგრე დაიყვირა იქ. ეს არ არის რა სპონტანური, ეს არ არის კოლექტიური მოქმედების შედეგი, საკუთარი ქვეყნის პროდუქტია. დაგმობის საკუთარ ქვეყანაზე ჩირკის მოწყობის. ანუ ეს არის ნაცობა. ეს არის ნაცური მენტალური მდგომარეობა, მათი იდეოლოგია, მათი სავალი კურსი, იმიტომ რომ ქვეყანა ჩააგდო. ანალოგიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი დევნა დევდარიანი არის მოღალატე და ხატია დეკანოიძე არის მოღალატე, რომელიც იგივე გააკეთა უკრაინის ტელეარხის ეთერში. მაგრამ ანუ ماشي გამოსო ჩვენ ამ ინდივიდუალურ ადამიანების პასუხისგებლობაზე დაყოს ეს ყველა. ხო, რა თქმა უნდა, ეს არის კოლექტივ პოლიტიკის შედეგია, ეს არის. ვინ არის დემნა დევდარიანი ხო ასრულებდა დავალებას, ნაცულ დავალებას. შეჩერდი და მე ყოფა? შეჩერდი? არა. მე მოგცემ თქვენს და მაყურებელსაც დამატებით საზდოს საკვებს აი ამ დისკუსიისთვის. დღევანდელი დემნა დევდარიანი უახრესად კვალიფიციურმა წესიერმა გვარამეს არის წესიერი უკვე ხო ხდება ადამიანმა
რომელიც ორ ჟურნალისტ შორის იყო, რომელიც საერთაშორისო მედიიდან ანუ წესომდა ცუდმა ადამიანმა მოხდა ნეტ პრაისის პრეს კონფერენციაზე. ორ ჟურნალისტ შორის, ორ პატარა საქართველოს ორ წელწად ნახევრიანი არხის კორესპონდენტი ვაშინგტონში. და დასვა ის შეკითხვა ა, რომელიც მიაჩნდა სწორად და ბ, რომელიც იყო სრულიად შინაარსობრივად აბსოლუტურად ზუსტი და კორექტული. ვისაც გაწუხებთ, გინდა კოცებიდან, იმათ ხო საერთოდ ცივიწყალი დალიეთ და მდუღარი გადაისხით თუ გინდა თავზე, მაგრამ არა კოცებიდან, ვისაც გაწუხებთ, მათ შორის პოლიტიკოსებიდან თუ ასე შემდეგ, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ორ პირაში, რასაც დემნა დევდარიანი და ამ ტელევიზიის ცალკეული ჟურნალისტები აკეთებენ, იმას თუ ორ წელიწადში გააკეთებთ, აი ეს პოლიტიკოსებისაც ეს გაწუხებთ. ძალიან მადლობელი დაგჭებათ ჩვენი ქვეყანა, მე კი არა, ჩვენი ქვეყანა. ამას გარდა, ქართულად ცნებას ვეუბნები. და იმათ ვინც წერს დემნაზე დღეს და მიდის შეტევა და ბუნინგი მათ შორის ელჩების ცოლების მხრიდან. ჯერდი ელჩებს ვთხოვო საკუთარ ცოლებს მიუთითონ, რომ ცოლიც ელჩის არის დიპლომატიური წარმომადგენლობის წევრი. თუ ეს არის ახლა მენსპლენინგი და რო მით უარესი მათთვის, მაშინ საგარეო საქმეთა მინისტრმა მიუთითოს ან შესაბამისმა დეპარტამენტის უფროსმა. მეორე, ჩვენ ყველგან ქართულ ოცნებას სიმართლით შევქმნით დისკომფორტს. საერთოდ არ გვაინტერესებს ეს ვის მოწონს. კაი. კაი, სხვაში ლიბერალური ნარატივიდან რომ გამოვიდეთ, ეს ხო მენსპლენინგის იდეალური ნიმუში, სადაც მამრობითის კესის ნიკა გვარამია, დედრობითის კესის წარმომადგენელზე ამბობს, რომ კაცმა მიუთითოს რა ილაპარაკოს. ანუ აქ ლიბერალები უნდა ურტყავდნენ ამას, მაგრამ ხმას არ იყებენ. ხო, მაგრამ აქ ხო ძალიან მარტივია რა. იგი უყურე მაგის შემდეგ უკვე დამავიწყდა რა ილაპარაკა, მაგრამ მართლა დამავიწყდა ბიჭო რა ილაპარაკა. ამან? ხო. ამან ილაპარაკა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა რო. დასვავ შეკითხვა, რომელიც იყო აბსოლუტურად მართალიო. ხო, ანუ ჩვენ გავაგზელებთ რეალოდ ქვეყნის ტრობას. მაგრამ ბოლოს წამოწდა რა. რო ჩვენო დისკომფორტ მე ჩამოსაწერია. ყველგან შევქმნით დისკომფორტ ქართულ ოცნებას. რეალურად ეს არ არის ქართული ოცნების დივერსია რო იყო აღიარა პრაქტიკულად. ხო და ეს ხო არ არის რეალურად ქართული ოცნების შექმნილი დისკომფორტი. ანუ ეს არის ქვეყნისადმი შექმნილი დისკომფორტი. შეიძლება პარტიას შეუქმნა პრობლემა შიდა ასპარეზ ქართულ პოლიტიკურ სივრცეში. შენ რო ამხელა საერთაშორისო ტრიბუნაზე გადიხარ და ის კი არა რომ ვიღაცა ამბობს და შენ უბრალოდ ცდილობ რომ იგივე გაამეორებინო რაც უკვე ერთხელ აქ ნათქვამ. რო ცდილობ რომ ამ ადამიანისგან წამოიღო მსგავსი ნეგატიური ინფორმაცია შენ ქვეყნის მისამართ, მაგრამ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს წარმომადგენლობა ის არის ვის მონაგავებასაც დიგლობს ხვისი პირით, ხო? ამ შემთხვევაში, როდესაც დემნა დევდარიანზე და ნიკა გვარამიაზე და სხვა ყველა ნაცზე მეტი ქართველი, ესე რომ ვთქვათ, აღმოჩნდა თეთრ სახლის სპიკერი, რომელმაც თქვა, რომ ანუ რასაც ველაპარაკებით, ამაში ვერაფერში ვერ დაგეხთახვები და ჩვენ საქართველოს სოლიდარობასაც ვხედავთ და დიპლომატიურ კორპუსში მათ ჩართულობასაც და სანქციებში ყველგან მიიღეს მონაწილეობა. ანუ ეს არის ძალიან კარგი ასახვა იმის, რამდენად არა ქართული არის ზოგადად ეს ძალა, რამდენად ქართულ ინტერესებში არ ჯდება და რამდენად არ ჯდება არც მათ შორის, არც მათი წარმოდგენით, რაც არის დასავლური თუ ამერიკული ღირებულები, იმიტომ რომ ანუ რა უშლიდა ხელს ახლა მაგალითად იმ კაცს რომ ეთქვა, რომ ხო, ეგრე არის, რასაც ამბობთ ეგ არის. ანუ ის უფრო მიხვდა, რომ ამ შემთხვევაში სიგიჟეს ეკითხებოდნენ, ანუ ამაზე პასუხი საერთაშორისო ტრიბუნაზე სიგიჟის ტოლფასი იყო. მან უფრო მეტად გამოიჩინა საქართველოსადმი კეთილგანწყობა და ობიექტურობა, ვიდრე საქართველოს ამ შემთხვევაში სამწუხაროდ წარმომადგენელმა ვინც იყო წარმოდგენილი. და რაც შეეხება თავად რაც და ნიკო გვარამეს კიდევ ამ მონოლოგში ჩემთვის საინტერესო ეპიზოდს არის ის, რომ ის აკრიტიკებს ელჩის ცოლს, რომელიც აგრეთვე თვითონ დიპლომატი, ანუ როდესაც ნაცები საკუთარ თავს უფლებას აძლევენ რომ მსგავს შრეებში ჩავიდნენ, მაგალითად დიპლომატმა თავის ცოლი გააჩუმოს, მაგალითად ამბობენ რომ რა აკეთებენ ფეიქს იმისთვის რომ არსებულ ტრაგედიაზე კიდევ უფრო მეტი დარტყმა მიაყენონ ხელისუფლებას. ანუ მაგალითად რო გავიხსენოთ თუნდაც კალაძეს რა ისიც მოუგონეს რომ ეს იბიარდის მიერ შეჩერებული შესყიდვა არ არის შეჩერებული და მაინც წარმოებსო და კალაძეს ახლა რომ მოვდიოდი ნუ ხაბეიშვილი ისეთი კალაძეს მოუგონეს შემდეგი რა რომ თვითონ თითქოს მერიას რუსეთთან აქვს, რუსეთის ვაგონ მშენებელთა ვაგონ მშენებელ კომბინატთან, ქარხანასთან აქვს კონტრაქტი თბილისში მეტროს ვაგონების შეძენაზე და ეს რუსეთში ეგრია
დიდი ქარხნები ზოგი იქვე ვაგონს აკეთებენ და მეორე სამკროში ტანკს ხო და ანუ ამით ჩვენი ბიუჯეტის ფული მიდის რუსულ შეერაგებაშიო და კიდევ ერთხელ ვიძახით ზუსტად ესია 100% რომ იმ ვაგონების შეწყვეტასთან მერია საერთოდ შეხება არ ქონდა არც ექნება ეს არის იბიარდის ბანკის საერთაშორისო ბანკის პროექტი თვითონ იბიარდი აცხადებს კონკურს იბიარდი ირჩევს გამარჯვებულს იბიარდი აძლევს ფულს რომელსაც ვაგონი მოხვება და ამ ვაგონს გადასცემს მერიას და როგორც კი დაიწყო ეს ომი და უბედურება ეს კონტრაქტი იბიარდის და რუსული ქართლის შეჩერდა საერთაშორისო არ არის ანუ ორმაგი ფეიკია იდეაში ხო ანუ ეს არის შენი ქვეყნის ტრობა როდესაც ერთი ცდილობ რო საერთაშორისო ასპარეზზე შეარცხვინო როგორმე შენი ქვეყანა და ტყუილით მოცხო ჩირკი მეორე როდესაც საკუთარ აუდიტორ ქართულენოვან აუდიტორიას უმზადებ ისეთ ფეიქს რო აბა იქნება ამით მოვატყუო და უფრო მეტი ნეგატივი გამოიწვიო არსებულ სიტუაციაში და ყველა დაზაფრული არის და ყველა ნერვებზე არის და აბა როგორმე დამატებით გავაგიჟო და მესამე შენაძლო საკუთარ თავს ისეთ რაღაც უფლება რაც არ მოგწონს და რაც ისე თქვა დაუშვებელია თუნდაც ეთიკური მიზანშეწონილობიდან გამომდინარე ამაზე ილაპარაკო ან რაც არსად არ მოიძებნება პოზიციის მხარეს. ანუ მაგალითად რო ავიღოთ მეც ჩემს არ იყო სასიამოვნო, როდესაც ერთ-ერთ აქციაზე, რომელიც დაიწყო სოლიდარობით და გადაიზარდა მიშას გათავისუფლებით და იქ იყო ფრი მიშას ტრანსპარანტები, იქ რო უკრაინის ელჩი სოლი იყო, მაგრამ ამაზე ხო ლაპარაკი არავის არ დაუწყა. არც გითხარ. ანუ რატო უნდა ილაპარაკო ამაზე? ანუ რა შუაშია ამაზე საუბარი? როგორ არა რო დაიწყო რომ მე მიუთითებ რო რაღაც მიშას ფრი მიშა პლაკატის გვერდით და დააყენებს თავისო რატო გამოხდება ელჩემა და ელჩის სოლემა იმიტომ რომ იქ უბრალო ბრალდება არ გაჟღერებულა იქ გაჟღერდა ბრალდება და მოთხოვნა რომ ამერიკელებს ეს აღიარებინათ სამთავრობო დონეზე რომ საქართველო არის მოღალატე ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი და აღმასფოთებელი ანუ ის კი არისო რაღაც ადამიანის უფლებები ჩაგრება აქ სააკაშვილს აწამებენ და მსგავსი რამ კი არისო იქ იყო პირდაპირ მოთხოვნა აი ამ გარეწარი მოღალატის მიერ იყო მოთხოვნა რომ ამერიკის ხელისუფლება აღიარეთ რომ საქართველოს ხელისუფლება არის მოღალატეობრივი რუსული ხელისუფლება მოთხოვნა იყო ჩაუ გაუმეორა ჩააჯინდა და ასე შემდეგ ეგრეა ამან გამოიწვია მთელი ეს ნებათა ღელვა და ელჩის წოლი ქართველი არ არის არ შეუძლია რომ აღსმოთება გამოხატოს ამ თემასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ეს